ამ წუთებში კითხვილის საქალაქო სასამართლოში ირაკლი ეძგვერაძის და ირაკლი ნადირაძის დაკავების საქმეზე სასამართლოს ხდომა იწყება. ეძგვერაძე ამ დრომდე რჩება პატიმრობაში, შეგახსენებთ მას დაუმორჩილებლობას ედავებიან. ისე ადვოკატი ამბობს, რომ ფიზიკური დაზიანებები აქვს მიყენებული. დღეს სპეციალური საგამომძიებო სამსახურის გამომძიებელმა ის გამოკითხა, როგორც გაირკვა, ეძგვერაძემ გამომძიებელს უთხრა, რომ მის მიმართ ფიზიკურ მიზანმიმართულ ანგარიშწორებას ადგილი არ ჰქონია, თუმცა პრეტენზია აქვს დაკავებასთან დაკავშირებით. გიორგი კუჟინაძე მუშაობს თემაზე და ის გვეტყვის მეც პირდაპირ ეთერში გიორგი გისმენთ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი საკრებულოს დეპუტატი ირაკლი ეზგვერაძე, იგი უკვე გადმოხავთ ზაჰესის დროებითი მოთავსების იზოლატორიდან თბილისის საქალაქო სასამართლოში და დღეს იმშელებენ სწორედ ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევის საქმეზე სასამართლოში. ჯერჯერობით ეზგვერაძე არ მოუყვანიათ თბილისის საქალაქო სასამართლოში და სხდომა არ არის ჩანიშნული და უცნობია თუ რომელ მოსამართლეს დაეწერა აღნიშნული საქმე. მანამდე კი სანამ სასამართლო პროცესის შესახებ გახდებოდა ცნობილი, ირაკლი ეძგვერაძესთან სპეციალურ საგამოძიებო სამსახურის გამომძიებელი 4 საათზე მეტხანს იმყოფებოდა და სწორედ გამომძიებლის კითხვებს პასუხობდა. ეძგვერაძე მომხდარ დაკავებასთან დაკავშირებით და იმ ძალადობრივ ქმედებებთან დაკავშირებით, რომელიც სავარაუდოდ სამართალ დამცველებმა განახორციელეს საკრებულოს დეპუტატის წინააღმდეგ. გამომძიებელმა თქვა, რომ ირაკლი ეძგვერაძე არ ედავება კონკრეტულ სამართალ დამცველს ან სამართალ დამცველებს პირდაპირ მიზანმიმართულ ძალადობასა და თავდასხმაში. მას პრეტენზიები გააჩნია დაკავებასთან დაკავშირებით და იმ ფორმებზე, თუ რა ფორმითაც მიმდინარეობდა ეძგვერაძის დაკავება. რაც შეეხება ინტერესების დამცველს, ლაშა ტყეშელაძე მოუწოდებს სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს, რომ დაუყოვნებლივ შეუჩერდეს უფლებამოსილება იმ კრიმინალური პოლიციის იმ თანამშრომელს, რომელიც ძალადობდა ფიზიკურად ეძგვერაძეზე და სასწრაფოდ დაიწყოს ამ საქმესთან დაკავშირებით გამოძიება. თუმცა ჯერჯერობით უცნობია, დაიწყეს თუ არა საერთოდ გამოძიებას ამ საქმესთან დაკავშირებით სპეციალური საგამოძიებო სამსახური, რადგანაც საქმის მოკვლევა მიმდინარეობს ჯერჯერობით მხოლოდ. შევხვდით დაკავებულ ირაკლი ეზგვერაძეს. გასაუბრებისას მან აღნიშნა, რომ პოლიციელების მხრიდან მის მიმართ რაიმე სახის მიზანმიმართულ დარტყმას ან ცემას ადგილი არ ჰქონია. იგი პრეტენზიებს აფიქსირებს უსაფუძვლო დაკავებასთან დაკავშირებით, რომ მისი დაკავება მოხდა უკანონოდ, ამაზე იმსჯელებს სასამართლო. ასევე პრეტენზიას აფიქსირებს, რომ მას პოლიციელები დაკავებისას ექცეოდნენ უხეშად. ჩვენ ამ ინფორმაციას შევაფასებთ და მივიღებთ შესაბამი სამართლებრივ გადაწყვეტილებას. ბები ირაკლის ეთყობა სხვადასხვა ტანის მიდამოებში სილუჟები და გამომძიებელმა თავის თვალით ნახა, ასევე ამოიღო თავისი დადგენილება, რომელიც მას დაეხმარება, რომ ის სამედიცინო დოკუმენტაცია გამოითხოვოს, რომელიც არსებობს იზოლატორში და ყველაფერი არის აღწერილი, თუ გადაზიანებები აქვს. პირველ რიგში ახლა პირველი მოთხოვნა არის, რომ შეუწყდეს უფლებამოსილება აი იმ ადამიანს, რომელმაც იძალა და ირაკლი ეზგვერაძეზე, რომელიც კადრებიც არის გავრცელებული და რომელიც სახელი და გვარიც იცის საზოგადოებამ, ამ ადამიანის პირველ რიგში და შეუწყდეს უფლებამოსილება. ამის შემდეგ უნდა მოხდეს ამ ადამიანის გამოძიებაში დაბარება და ამის შემდეგ რა თქმა უნდა რალდება, რადგან მან ჩაიდინა სისხლის სამართლის დანაშაული, ეს არის ყველაფერი საჯარო დაფიქსირებული. თბილისის საქალაქო სასამართლოში დაიბარეს ასევე ირაკლი ნადირაძე, რომელიც ირაკლი ეძგვერაძესთან ერთად დააკავეს, როდესაც გლდანში ნადირაძე მივიდა ეძგვერაძეს მხარდასაჭერად. ნადირაძეს არ აქვს მოლოდინები იმისა, რომ თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე ობიექტურად განიხილავს ამ საქმეს, რადგანაც ის არის კლანის ვერ მართული სასამართლო და შესაბამისად, რასაც გადაწყვეტს ნადირაძის თქმით ქართული ოცნება, იმ დაკვეთაში ასრულებს მოსამართლე. ამერიკა ირაკლი ეძგვერაძის შტაბის წარმომადგენელმა კახა ალადაშვილმა მითხრა, რომ ავტოფარეში ყავდათ ირაკლი გამოწვეული, შეიძლება ითქვას და მასზე მიმდინარეობდა ძალადობა. ყოველ შემთხვევაში არ უშვებდნენ სხვარცეთ ადამიანს, თხოვა რაც შეიძლება სწრაფად მისული ყავი შემთხვევის ადგილზე, როდესაც მივედი უკვე აკავებდნენ მანქანაში, ტენიდნენ ამ ადამიანს. რამდენიმე ადამიანი იყო, რაღაც მთელი რიგი შეურაცხყოფები, მათ შორის იმ მოქალაქეების მიმართ
ცდილობდა ამ ყველაფრის გადაღებას ტელეფონით, როდესაც ვეკითხებოდი რატომ ხდებოდა ამ ადამიანების დაკავება, ეს ამდენჯერმე წადა გამომეორე, როგორც არ მოეწონა ეს ვეთქვა ამ ფიქრამ გააღიზიანა და რამდენიმე წუთში პრაქტიკულად მანქანიდან გადმოსვლიდან ორ წუთში დამაკავეს და წამიყვანეს ყველანაირი ახსნა განმარტების გარეშე. ირაკლი ეძგვერაძე და ირაკლი ნადირაძე კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებმა ორი დღის წინ გლდანში ეძგვერაძის საცხოვრებელ სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე დააკავეს. ირაკლი ნადირაძე რამდენიმე საათში ხელწერილი საფუძველზე გაათავისუფლეს, რაც შეეხება ეძგვერაძეს, მას 48 საათი გაატარებინეს თითქმის წინასწარი დაკავების იზოლატორში. ამ ფაქტიდან მალევე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა განცხადება და უწყება ამტკიცებს, რომ ირაკლი ეძგვერაძე სუშლი და კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებს სპეციალური ღონისძიების განხორციელებისში და ამის შემდეგ უკვე ის დააკავეს ადმინისტრაციული წესის. ეძგვერაძე სამართალ დამცველებს დაკავების პროცესში ძალადობაში ადანაშაულებდა და ამ საქმესთან დაკავშირებით დღეს სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა დროებითი მოთავსების იზოლატორში გამოკითხა ეძგვერაძე.